ზოგი ელოდება ჯანმრთელობის დიაგნოზს, ზოგი ელოდება რას და ზოგი კიდევ რას. აბა ვნახოთ. ზოგიც საბუთის აღებას. ნახოთ, ნახოთ, რა ამბავი მოდის თქვენკენ. ტრანსფორმაცია. რაღაც ახალი, აი ახალი ისეთი საკითხი მოდის, რამაც უნდა შეცვალოს რადიკალურად თქვენი კურსი. და თქვენი ჭერთ მრავლობით აი ნახეთ გასაღებებს. თქვენს ხელთ არის რაღაცა ბევრნაირი გასაღები და წარმოიდგინეთ ახლა რამდენი შანსები გაიხსნება თქვენს თვალწინ. თქვენ ცხოვრებაში, უახლოეს დღეებში, 2-3 დღეში. ახალი შანსები, ახალი ვარიანტები. და ეს არის თქვენს ხელთ ეს ყველაფერი. ასე რომ ძალიან კარგი ამბების დღეები ახლოვდება და თქვენ უნდა მოემზადოთ აი ამ ყველაფრისთვის. ბედნიერი მომავლისთვის, მომავალ შეხვედრამდე.